تمام. طيب أيضا الستيرو აი, ვიდრე პროექტში ვიწოდა ხოლმე Angular უკვე დაინსტალირებული მაქვს და მოდი პირდაპირ გადავალ apps შევქმნი რა. დავიწყოთ აქედან რომ new და აი ST დავაკვათ მოდი ჩვენ პროექტს. ეს Angular yes. აი. Inda x is not. так, შემდეგ. დამი. უნდა გავაკეთოთ რა ეს? ჩაოლები რა ედიტორში ჩავაკეთოთ რა. მე Visual Studio Code-ს ვიყენებ, თქვენ როგორც ესიამონებათ. ეს არის ჩვენი API, მოდი გავუშვათ. ის რა. ეს ტირე-ტირეა უიქით, რასაც აკეთებს. კი. მე ვიცნის. გიორგი შენ ცითი? ო. კი, ეგრევე ხსნით, ხო? კი, მას. უონე სა დაუმთავრები ეგეთ. აშკარად, ინიციალი იყო რაღაც საკეთს და აგეთო ამატებს რაღაცა შეიძლება. ჩემი გვარი ძინა სარმაინც შემეკნა ეს ბოდიში ჩემი ბრალია. უბრალოდ მეთქი ვაფშე 0-დან დავიწყოთ. აი ისა, ფორმიკე ერთ შეგეკითხებით. კი, მეთქი. ეხა Windows-დან მუშაობ მე და რავი, აგერ შენს ხო და Linux-დან მუშაობაზე რამე განსხვავება აქვს? ნო, Linux-დან შევაკლებთა საერთოდ არ მქონია მე შეხება, მაგრამ თანამშრომლებს აქვს და ანუ როგორც ნახე, რაღაც ანუ განსხვავება იმაშია რომ ყველაფერს რაღაც ცალცალკე უშვება, ანუ ცალცალკეოდ გაშვებული ყველაფერი, თქოს რა რაღაც ანუ ეს მაგალითად ეს კომანდი აქვს რაღაც რამდენიმე გახსნით და არ ვიცი რა ზოგი ამ ზოგს უფრო უსწორია, მე სიმართლე გითხრა, რასაც არ გამომიყენებია და ვერს პლუს გეტყვი მაგასაც და ვერს მინუს და ვერს Windows-ს შევატარე. აა მე ჩამოდი მაგაზე მე კეგეა. მოდი მე გიპასუხებ მაგაზე. ანუ იდეაში ჯერ ეგ დამოკიდებულია იმაზე, რომ ოპერაციული სისტემა უნდა ერგებოდეს იმ რაღაცებს, რასაც ჩვენ ვიყენებთ. ანუ ამ შემთხვევაში არ გექნება პრობლემა არანაირი, უბრალოდ იმისთვის, რომ ჩვენმა აპლიკაციამ Linux-დან იმუშაოს, დეველოპმენტ გარემოში, დაგჭირდება უბრალოდ Linux-ზე ცალკე დააყენა Node.js-ი და Angular-ის CLI. დანარჩენ ჩაოლებრივად იმუშავებს. ნუ კი, ეგენი დავაყენ ერთხელ ცადე რა და ჩაოლებრივად იმუშავა და ხარ. ცოტა რო გართულდება, მე მეტი არ შეიცავს რაღაცეები. მოდი გასაგებად გითხარ. კი, კი. თუ რამე კითხვა ხო არ გაქვს? არა, არა, გასაგები. ოკეი.
აი ჩვენი რეგულარ პროექტიც გაიშვა. კარგი, მოდი ახლა პირველ რიგში რაც იქნება, რომ ეს თავისი რაც აქვს, ეს გავასუფთავოთ. რომელიც ჩვენ ამ შემთხვევაში არ გვჭირდება. აი, მოდი გადავხედოთ კიდევ ერთხელ დავალებას, მე მგონი ეს სილაი საერთოდ აღარ გვჭირდება და გამოვთოთ. და დავალება პირველ რიგში. მოდი გავაკეთოთ მთავარი გვერდი. მთავარი გვერდი პირველ რიგში მოდი შევხედოთ როუტინგი. სადაც დავამატოთ ჯერ კომპონენტი შევხედოთ და ჯერ საერთოდ შევხედოთ მოდი სტრუქტურა რა, როგორ ამ სტრუქტურით უნდა ავაწოთ თავიდან, ანუ მეც პირველად ვიქნა ერთხელ ანუ სხვა პროექტში შევხედე და იმის სამიხედვით სულ ვიყენებ ამას რა, ესეთ რაღაცები მაგათაც შეგიძლია შენც ასე GitHub-ზე გქონდეს და თუ რამე ან გახსნება დაგჭირდება, მაგრამ ეგეთ რა სტრუქტურა რაზე ხარ მორგებული ასე ვთქვათ, როგორ გიმარტივდება, მაგ შემთხვევაში შეგიძლია გამოიყენო ხოლმე ეს. ჩვენც ესე სტილში გავაკეთოთ, მოდი ახლა რა დავყოთ სამ ნაწილად, რა გავაკეთოთ ორი ფეისი და შეარტი. აი. გავაკეთოთ ეს რა, შევქმნათ ფოლდერი ორი ფიქსტა იყო შეარტი. აი, მოდი პირველ რიგში ფეიჯების ანუ ფეიჯებში შევქნათ ერთი ჰომ კომპონენტი რა. და აპიდან შევიდეთ ფეიჯებში მე. აი, შევიდეთ ახლა ანუ თქვენ გიტბაში დაკეთებდით ხოლმე, ანუ რა, მე უბრალოდ აქ პირდაპირ Visual Studio-ს ტერმინალიდან გავაკეთებ მაგას, ანუ ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, რომელი გირჩევნა და რომელი გიადიდება და რომელზე ხარ მიჩეული რა. მე უბრალოდ ასე ვამჩეულ და მაგათთან ასე ვაკეთებ. შევქნათ კომპონენტი, რომელიც იქნება home. აი, დაიმატა home და მოდი routing-შიც დავამატოთ home. მოდი ამის ცარიელი იყოს, იმიტომ რომ ეს პირველი უნდა ჩაემატოთ ეს კომპონენტი. კომპონენტი. მოდი საერთოდ ჯერ ვსინდოთ ეს მუშაობს თუ არა. ხომ მუშაობს? შემდეგი აქ უნდა გავაკეთოთ ახლა ესეთი რაღაც, რომ მაგალითად ანუ სტრუქტურულად სავარაუდოდ ახლა მე ჩავაგდებ რამეს და ჰედერი და ფუტერი თავისთავად რა, ესეთი რაღაც გავაკეთოთ, რომ ლამაზად იყოს. ამას უბრალოდ ფუტერს გადავარქმევ და შემდეგი გვექნება კონტენტი რა, რაც შუა ნაწილი ასე რომ ვთქვათ რა, მთავარი ადგილი სადაც გავაკეთებ route outlets და სადაც იქნება ყველა კომპონენტი, ჩაიტურება ყველა კომპონენტი. აი, ახლა გავაკეთოთ მოდი routing, აი ეს გაკეთებულია უკვე და ეს კიდევ როგორც მახსოვს, რომ კარგად იმუშაოს თუ არ ცდები. აი. პირველ რიგში ახლა ჩვენ დავამატოთ რაღაც პატარა ჰედერივით. მოდი ეგეც კომპონენტში გავიტანოთ, ეგეც ფეიჯებში ვართ ისევ და აქ შევქნათ უბრალოდ ჰედერი. აი, უბრალოდ ამ შემთხვევაში ეს ჰედერი უნდა იყოს აქ და არა routing-ში ჰედერი. და უბრალოდ bootstrap-ი bootstrap-ის დამატებას გავაკეთოთ, მოდი რომ უფრო მარტივად წეროთ მოდი რა. კაი, როგორც bootstrap-ის თავარ გვერდზე რომ შევარდეთ, აქ npm-ის ის არის გასაშვები, რომ დაინსტალირდეს შენ პროექტში bootstrap-ი. წინაზე მახსოვს, როცა bootstrap-ის ლექცია ჩავატარე მე, რომ უბრალოდ index.html-ის ლინკით შემოვიტანე მე ეგ bootstrap-ი, მაგრამ ამ შემთხვევაში Angular-ში გვაქვს იმ საშუალება, რომ npm-ით დავაყენოთ პირდაპირ და აღარ დაგვჭირდება ლინკით შემოტანა. კარგი, ეს დავაინსტალოთ და შემდეგი რაც უნდა გავაკეთოთ არის ის, რომ node მოდულებიდან შემოვიტანოთ, ანუ ეს რაც დავაინსტალოთ ჩვენ ახლა
არის node მოდულებში აქ რა bootstrap-ი და გვჭირდება რომ უბრალოდ შემოვა იმპორტოთ რომ მიხვდეს საიდან წამოიღოს კლასები ასე რომ ვთქვა. აა კარგი მოიცა ე აა თუ ცუდად ვაკეთებ თემოს შემიწორებს, ანუ წინა პროექტიდან გადმოვიტანე უბრალოდ რომ ესეთ ანუ ზეპირად არ ვიცი ეს სიმართლე გითხრა უბრალოდ შეგიძლია თუ მაინც არ იცი რომ ანუ აქ ძალიან ჩალიში კი ჭირდება, მაგრამ ანუ აქ არის დაინსტალირებული სინამდვილეში და უბრალოდ ეს რა გადის, ანუ ეძებს ასე რომ ვთქვა როგორც იმიჯის SRC-ა ამ სტაილებიდან გადის და შემოაქვს აი bootstrap-ი, აი აქ შედის და მე უკვე აქ დისს და შინ რაში შედის, რა ხო ხდებით? ხო არ გასაგები? კი, ბატონო, sorry. ძალიან კარგი. აა ხო, კარგი, როგორც მახსოვს bootstrap-მა რომ იმუშაოს, თავიდან გაშვება კიდევა პროექტი და უბრალოდ მოდი სიმდოთ რომ ტესტოთ display flex დავუტერო, აი კლასები დამიიმპორტა უკვე. აი აა და რეჟისტრა ეს კაი მარტივად შეგვიძლია მივხვდეთ. ეტელზე. კი, ადოტერია კლასი და მოდი უბრალოდ თავიდან გავუშვებრო ესეთ იმედია სწორად მახსოვს. კარგი, აი ეს გაითვალისწინეთ, იმიტომ რომ მეც ძალიან დიდი ხანი ვიწვალე თავიდან სამამის მივხვდებოდი რომ bootstrap-ს როცა შემოვიტანდი რომ თავიდან გაშვება ჭირდებოდა საიტს, რა და ანუ ბევრ რამეზე შეიძლება ესე დაგჭირდეთ რა, აი აი კომპიუტერის რესტარტივით აიღო რაღაც პრობლემების 80%-ს აგვარებს. კარგი, მოდი ახლა ჩვენ ხელით ვავწეროთ ყველაფერი, პირდაპირ შემოვიტანოთ ამის ნავარი, უბრალოდ რომ რაღაც სილამაზე გქონდეს ასე ვთქვათ რა ჩვენ საიტს. და მე რომელი ამოვარჩიოთ? კაი, იგი, მოიცა, ეს უკლამასია. აი ეს მოვაკოპიროთ პირდაპირ HTML-ი და წავიღოთ header-ში. მოდი, terminal-ს ჩავხურავ დროებით. Header-ის header-ში ავაბოთ ეს და აქ სავალოდოთ დაგვიდება თავარი, თო, აა ის გარეთ გვაქვს შექმნილი. კარგი, მოდი, ჯერ უბრალოდ შევხედოთ ამას. აა ეს აა ნახე ძალიან მაგდა პატარაობული ინსპექტით და რესპონსივად, ანუ რესპონსივი რაც ეწერა, ეს გადავაწერა თავზე ასე ვთქვათ. აი. და მოდი დავამატოთ ახლა რომ იყოს ფიქსირებულად ზემოთ ეს. აა რამდენიმე სტილი გავუწეროთ ახლა ჩვენ ამ ჰედერს, რომ უბრალოდ ზემოთ იყოს. აი ტი ნაუბარდენ ავტომატურად აიგებს, ამიტომ აღარ გავუწეროთ set index-ი კონტექს 200-ი ისწავლოთ. აა, ხო, შევხედოთ აბა. ესეთ ნორმალური იქნება, მე მგონი ნაუბარზე. აა, რა დაიმო და საერთ. აა, HTML-ი ადამი. შემიძლია. აი, ძალიან კარგი. კარგი. შემდეგი რაც უნდა გავაკეთოთ, პირველ რიგში ის არის, რომ ჰედერი არ გადაიფაროს ჩვენს კომპონენტებს თავზე და უბრალოდ app CSS-ში, app HTML-ში კონტენტი ხო ჩაუტვირთ, უბრალოდ რა უთხრეს და ამის სიმაღლე რაც არის ჰედერის არის რამდენი? აა, არის 56 პიქსელი. რო უბრალოდ გავუწეროთ ეს heading top-ი content-ს რო თავზე არ გადაიფაროს რა. heading top. აა 56 პიქსელი. თქო HTML-ში იქ content-ი შეგდომიტყვის. და class მიზერია არასწორად. ხო. აა კარგი. ახული ფალი კარგი. აი ხომის გამოცდა ეხან არჩანა, იმიტომ რომ თავზე ეფარებოდა. აა, კარგი, ფუტერი მე მგონი ამჟამად აა დაგჭირდება, არა, მოდის საერთოდ წავჭრი ამას, იმიტომ რომ ანუ გამოყენება არ ექნება, იმიტომ რომ აა ჰედერში დაგჭირდება რომ ჩვენ კომპონენტები შევცვალოთ რა, ამ ყველა უნდა დავკარგოთ რომ
კარგი, შემდეგ კი ახლა მოდი ჰედერი ცოტა გავასუფთავოთ, რაც არ გვჭირდება. პროექტში ეს სერჩიც არ გვჭირდება. აქ ეს წავშალოთ. ჰომში ჩვენ გვჭირდება ჰომის მსგავსები და მოდი ჰომი დავტოვოთ და გადავამრავლოთ. ვამრავლოთ რა რამდენიმე კომპონენტის რაც გვჭირდება. ამათ გადავარქვათ სახელები, მე რაც დაჭირდება. კარგი, შემდეგ ახლა მოდი გადავხედოთ დავალებას. თავად გვერდი უნდა იყოს პროდუქტის სიის გვერდი უნდა იყოს, უნდა იყოს პროდუქტის გვერდი და პროდუქტების ძებნის გვერდი. კარგი, თავი იქნება ჰომზე დაჭერისას, პროდუქტების სიის გვერდი იყოს მოდი ეს პროდუქტ ლისტ. ახლა შემდეგია პროდუქტების გვერდი, პროდუქტ პეიჯი. და პროდუქტების ძებნა. Product search. კარგი, მოდი ახლა ესეთ რაღაცას დავამატოთ. ეს არის თავი, ფორცები, ნავბარკი და უბრალოდ router links გავუწერთ. კარგი. გამოიცა. კი, home-ი იტვირთება. კარგი, მოდი დავიწყოთ. ნელ ახლა დავალების კეთება. თავი გვერდზე რა უნდა ხდებოდეს ახლა როცა. თავი გვერდზე უნდა ჩანდეს ბოლოს დამატებული 10 პროდუქტი. კარგი. პირველში ჩვენ ჩდება ახლა სერვისი, რომდანაც გამოვიძახებთ ამას. მოდი სერვისიც შევქნათ. როგორც ნახოს, core-ში მაქვს სერვისები აქ გატანილი. კი. core მოდულში და აქ მაქვს შემოიმპორტებული მე. კი. კარგი, მოდი. შევქნათ ჩვენს. და ჩვენ შეიძლება ახლა ფეიჯები და უნდა გავიდეთ გარეთ. კი, აპში ვართ და უნდა შევიდეთ core-ში. აი, აქ შევქნათ ინდივიდ სერვისი და სერვის დავამატოთ პროდუქტი დავაკეთოთ და თვითონ მიიწერს სერვისი თვითონ. core-ში შეიძლება პროდუქტების სერვისი. ძალიან კარგი. კარგი, მოდი ახლა გადავიდეთ. უნდა წამთავარ გვერდზე უნდა ჩანდეს ბოლო დამატებული 10 პროდუქტი. ახლა ჩვენ API-ში ნახოთ რომელია ბოლო 10 დამატებული პროდუქტის. ბოლოს დამატებული პროდუქტების წამოღება არის ეს. კარგი. მოდი დავალაგოთ ცოტა ჩვენი კოდი ახლა. პირველში რა აქვს საერთო ამ ახლა რომ base URL-ი შევქნათ. პროდუქტამდე არის აბსოლუტურად ყველა ერთი და იგივე. მოვაკოპირებ უბრალოდ. რა ფაქტში შევქნათ ეფი ის. დაბრი. ის იქნება ეს. ძალიან კარგი. კარგი, შემდეგი აქ გვჭირდება HTTP. რა დავაკეთოთ client module. აა ეს კიდევა მომდარო შემოვიდა. აა მოდი ახლა გამოვიყენოთ ერთი ჩვენ კიდევა ბოლო 10 დამატებული. მოდი შევქნათ ესეთი last products. Products. არაფერს გადაცემა არ გვჭირდება, ხო? აქ უბრალოდ IP. და მოდი ერთ ამ გავხსნათ ეს სხვა. კი. აი. კარგი. დავაკეთოთ ესეთი რაღაცა, რომ ამ მოდი პირველ რიგში ჯერ გავაკეთოთ, რომ ეს არის observable.
იმპორტა და იმპორტა. აა რეთარმი რო არ წერია, საერთოდ კი. ანუ მოგვიძახეთ იმპორტატერი ისე აი რო სტატერს აუცილებლად რა, მოდი დავაგუნოთ. კი და აქტივდება პირდაპირ ეს URL-ი წესი. აჰა. აი, ეს არის ახლა homepage-ზე, სადაც ამის გამოყენებ. აუ, გასაგებარი ხო არაფერია, ხო გასაგებად თქვი აქ ამდა ყველაფერი. კი. ძალიან კარგი. ვიდერი და home-ში შევიდეთ. კარგი, home component-ში. იქნება ჩვენ ახლა ესეთი რაღაც, რომ აქ უნდა კონსტრუქტორში პირველში შემოვიტანოთ ეს სერვისი. სერვისი, რომელიც არის პროდუქტი და დაგვიიმპორტებს ავტომატურად. ძალიან კარგი. და მოდი აქ გავაკეთოთ ახლა ესეთი რაღაც, რომ უბრალოდ დავლოგოთ ყველაფერი. რაღაცეული გოგ. ეს ტიპი კლიენტია, რაღაც პირა. და HTTP კლიენტური შეგდანა. კი, შემოვიტანე სერვისში წესი. კი, common HTTP. აქ წესი სწორად მიწერია ყველაფერი. ა, მოდულში სადაც იყო. ა. აპ მოდულში. იმპორტებს HTTP კლიენტური შეგდანა. ძალიან კარგი. ეგეთო უზრუნველი ფაქტია ალბათ. ამ კარგი. მოდი მე უკეთ ახლა homepage-ზე last product. მოდი დაუსაბსკრაიბეთ ახლა ამას პირობებში. გავაკეთოთ ფუნქცია, რომელიც დაგვიბრუნებს ამ პროდუქტებს. პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება ახლა აქ რომ დავამატოთ subscription და რომ და subscription-ში დავამატოთ მე კიდე მაგათა თუ დაგვჭირდება რამდენიმე ფუნქციის გაკეთება, რომ unsubscribe-ი გავუკეთოთ ყველას ერთად და არა ცალ-ცალკე გავუწეროთ ყველას, რომ ცალ-ცალკე დავუანსაბსკრაიბეთ Endy on Destroy-ზე მაგალითად რა. უბრალოდ გავამატეთ subscribe, რომელიც ქმნის მე კიდევ ახალ subscriptions და გავაკეთეთ რა ისეთი რაღაც, რომ this subscription ID დაემატოს ამ subscription-ებში. ესეთი რაღაც, რომ ამ სერვისში გამოძახებული სერვისი last product-ია და მე დავ-subscribe-ეთ და უბრალოდ result-ი აქ, რასაც დაგვიბრუნებს ეს. უბრალოდ დავ-ლოგოთ ეს result-ი ახლა. Read. ამ პროდუქტს არ ვიძახებ ჩვენ. Engine-ი მე დამოვიძახოთ ეს ფუნქცია ხა, რაც ჩვენ შევქმნით სისტემაში. აი, დაგვიზონდა, მაგრამ 28 ცალია. კარგი, მოიცა როგორც მახსოვს, აქ 10 უნდა გვქონდეს ჩვენ. თემო, URL-ში ვარ უწერია, რომ შეზუდა გავუკეთოთ მაგას. შედავს კრინს.
ნახე აქ ხოლმე ლიმიტი აქვს რა და აქ მე უწერია რომ ბოლო დამატებულებაში თავარ ფეიზი უნდა იყოს 10 მხოლოდ აქ არ უწერია არაფერი იგეთ რომ ლიმიტი დაუწესოთ რა URL შეიძლება მაგა უწეროთ მაგრამ და ის სამაჟო სადაც ლიმიტი აქვს ბოლო დამატებულებაში ან თენა ჩაკეთებულო დამატებულები არა სავარაუდოდ ეს ფუნქციონალი ან ლიმიტ პარამეტრი გააყოლე ლიმიტ პარამეტრი აყოლე ფანქშნალობს არ მისდეს ეს მასლებით კი და აყოლე ლიმიტ პარამეტრი დაიგრე ენდით ეს პიტა. კი, მიემატება. აი, მოდი სერვისში. უბრალოდ მეორე პირდაპირ მიემატება აქვს ეს რო პიქს და მიწერი. კაი, რვაზე ვნახოთ აბა თუ მუშაობს. მაგრამ ერორი დაგვიგონდა. და მიწერი არასე. ანუ საერთოდ მუშაობს, რა ვიცი, გითხავია. ის ნიშანი. თქვენი გახსენე. აი ნიშნავს მომატო პირდაპირ. ხო, ფილტრული და ნახულში. კი, მუშაობს. ძალიან კარგი. მოდი უბრალოდ აქ ჩავასწავლოთ რუის მაგივრად 10 დაგვიგოს. კარგი, ნახოთ ახლა ის. ძალიან კარგი. მოდი თუ გინდა რაღაც ლამაზად რო გამოგვივიდეს. სლაიდერი გავაკეთოთ პატარას, გასწავლით ლამა სლაიდერს რო. აა, ხო, სლაიდერი. აი ეს საიტი გიორგის როგორც მახსოვს წინაზე აუხსენოს, ტაგბლიცია ანგულარის პირდაპირ მუშა პროდუქტი არის რა. ანუ ნახე, აქ შეგიძლია კოდის, HTML, TypeScript-ი ყველაფერი ნახო და აქ უბრალოდ როგორ მუშაობს ეს. კარგი, მოდი პირველ რიგში რაც გავაკეთოთ, ჩვენ გვჭირდება რომ npm-ით დავაყენოთ ეს gx drags. აა დავაყენოთ ჩვენ პროექტში. აი თანამ ეს დახინდება, მოდი გადავხედოთ აქ რა სიტყვებს ეს. პირველში დავხდება აუცილებლად ამის მოდული, სადაც სადაც იქნება აი ეს. ისა დავამატოთ ჩვენთან მოდულებში, აპ მოდულში. აა და მოდულად შემოთავაზა და აა კარგი, ეს მოდული შემოვიტანეთ ახლა დაგვრჩა უკვე HTML-ს და CSS-ს, ანუ HTML-ს და TypeScript-ში როგორ იყენებს. აკეთებს new child-ები, ანუ ეს new child-ები ზოგადად ხო იცით რაცაც არის ახლა და კიდევ შევეხებით თავისთავად, ანუ JavaScript-ში გაიგებთ წესით, როცა ID-ით როგორ ანუ წვდებით HTML-ში ეს div content-ი იქნება თუ რაც იქნება. ამ შემთხვევაში Angular-ში იყენებენ მაგისთვის new child-ებს რა. და უბრალოდ HTML-ში რაც არის ის div იქნება, რა იქნება, რა TypeScript-ში გქონდეს მაგაზე წვდომა. კარგი, აა ჩვენ წარმოვიდგენთ შემთხვევაში TypeScript-ს, ხო? კარგი, ეს new child-ი შემოთავაზა. ამისთვის დაგვჭირდება new child-ის შემოტანა პირველ რიგში, რომ აა ის საიდანაც დამატებულიო, ხა? თუმცა core-დან პირდაპირ ლა კორიდან ძალიან კარგი. აი ახ HTML-იც წარმოვიდოთ. აქ უკვე გავაკეთოთ ეგეც რაღაც, რომ ერთი კონკრეტული რაც უნდა დაისკროლოს, დავუაროთ. პირველ რიგში მოდი ეს დატა დავამუშავოთ ახლა ჩვენ, რომ ეს კითხოთ გამოყენებადი. ეს დალოგის მაგივრად გავაკეთოთ ესეთი რაღაც, რომ დუქს. და ამ მოგვიანებით გავაკეთოთ ამის ინტერფეისსაც. როგორც ამ შემთხვევაში ჩატესტოთ ესე გავაკეთოთ. გავუტოლოთ ამ results, რაც არის აქ response დაბრუნებული. აა კარგი.
კუბი გავაკეთოთ ესეთი რაღაც. გამოვიძახოთ. Product product. Ა ნახოთ ახლა data რაც გვიბრუნებს გადავხედოთ აქ ჩვენ გვიდება. Title, description-ი და იმ სა image რა, ან ფოტო. ა კარგი. ა მოდი აქ პირდაპირ გამოვიყენებ უბრალოდ ა spanning box. იგი არ აქვს მნიშვნელობა. ფრენზე იქნება დამოკიდებული ტრადიციონია. ა მოდი სპაში ჩავწავ descriptions. ჩვენ და page 3 იყოს ჩვენთვის უბრალოდ title. Так, გადავხედოთ უბრალოდ. სწორად მეწერა უბრალოდ. აა, მოდულში იყო რაღაცა, ცოტა ზედმეტი ის დარჩენილი რა და გადახედია, ვა. მაგის ბრალი ხო არა? მოდულში. ну вони там когда тут вообще какая проблема ха раз писа сейчас модуль not found а модульс where paulos когда бил дохлит надо попробовать так идея есть как тут убрать ну я вообще русский а здесь роутер outlet is not known element нахлебит а про роутер модуль тут на шейтан в аккаунтич А, тогда она так. Когда роутер модуль. Вот. Это. А, то роутер модуль я решил там. Угу. Это я просто. Просто. Так, кроме я правас проблем. Так, вот, когда входит, ეს расстояние. Пойдём შემოვიდან საერთოდ. Ну, он арасторат შემოვიტანეთ ეს პრობლემ ჩვენ. Ну, вирус процесс. Ну, да, там вот всё серое. Хотел импортировать на этот товар ещё вот. Просто message через этот тошел. Хорошо. Ну, вот тай вот. Так. Я первый раз увидел. Ну, то. Проблема же разница. Эс А вот кузена сады. Ну, что там вам понадобилось, ну, просто вот вот. А, модуль хоть его там да. Angular JSON-ში შეჭრილი ნახე, ეგეთ პროპერტი. Да. JSON-ში. Да, ნახო, ჩეკლი. ჩადე. აკმოდი. ეს აკუშენოვანი პოტე არასწორად მოკლა. ძანე. აა, აკმოდიში. კი, აკმო პროგრესორად ახსნა. აა, კოდ მოდული. ძანე.
აი, დაემატა ჩვენი. დაი, ახლა უბრალოდ შევალამაზოთ ისე რა ჩვენი. გავთიშოთ რაც ზედმეტია. კეთას და შეჭირავთ, რომ ეს ეს ჩავწვათ ერთ ბინში ეს რომელიც იქნება ბლოკი და უბრალოდ ეს იყოს კარგი ახლა იმ მოდი ფოტოს დავამატოთ და ეს ისე უბრალოდ ჩასატრანსფერო აი, მე ჩავგავოთ რომ გასი კონდეს, პროცესი კონდეს იქან. კარგი, გავს და უტრა უცი კონდეს ამას. კონდეს. ოსკარი სერვერი. აა დამატებულია ჩვენი სლაიდერიც, ეს უბრალოდ ახლა CSS-ის მხარეს არ არის ლამაზად ასე რომ ვთქვათ. აა უბრალოდ მინდა დამეჩვენებინა TypeScript-ის მხარეს, როგორ ვიმუშავეთ ამაზე რა. აა კარგი, მოდი გადავიდეთ შემდეგ საკითხზე ახლა. კარგი, home page-ზე აა თავად გვერდზე უნდა ჩანდეს ბოლო დამატებული 10 პროდუქტი. ეს გავაკეთეთ. პროდუქტების გვერდზე უნდა გამოდიოდეს ყველა პროდუქტი. პროდუქტების სია დაფუფილი უნდა იყოს გვერდზე. ერთ გვერდი უნდა ჩადეს როგორც. კარგი, მოდი პროდუქტების გვერდზე. პროდუქტების გვერდი დავამატოთ პირველ რიგში, რომ ა პროდუქტ ლისტზე დაჭერისას გავხსნათ ის კომპონენტი. კარგი. აა უკან გამოვიდეთ და შევიდეთ page-ში და გვყიდება პროდუქტ აა list კომპონენტი ჩვენ. აა კომპონენტი. აი მოთა ესაც და უბრალოდ ჩვენ ჩავამოტოთ ახლა ერთ დავამოტოთ ახლოს აკინო შემოვიდება და რა გინდ გამოყო აა ეს კომპონენტი და ლისტი კონდეს ამას და ერორი გქონს რაღაც და რა. აა დახურავა პლეა. აა აი, იმ ნახოთ რა. აა ჰედერში არ დაგვიწერია რომ პროდუქტ ლისტზე დაჭერისას და გვიყვანოს მანდ. აი, ჩვენი პროდუქტი. ზედა მგონი ლისტი page-ია. აა, ხო ლისტი მინდოდა. კარგი, ხოს. პროდუქტი. აა, პროდუქტ ლისტიც გამოვიდა ძალიან კარგი. აა კარგი, ნა პროდუქტის
ეს კვერდა უნდა გამოდიოდეს ყველა პროდუქტი. კარგი, ყველა პროდუქტი უნდა გამოდიოდეს და ეს არის აი ეს თავარი base URL-ი რაც არის, ანუ ეს რაც ყველა საერთოა, გამის მერე ხდება უკვე აქ შეცლები, რომ ID-ზე გადასვლისას იცვლება data და ასე შემდეგ. უბრალოდ ჩვენ გვკითხება, რომ დავაბრუნოთ ყველა პროდუქტი. ცოტა დაშორებები გავაკეთეთ, რომ ზამაზად იყოს კოდი და უფრო დანახვადი იყოს. აქ ხლიანად გვჭირდება ეს, რომ დააბრუნოს არანაირი ყველანაირი ლიმიტის გარეშე. კარგი, შემდეგი ეს გამოვიყენოთ ახლა პროდუქტ ლისტ კომპონენტში. გავკეთოთ რომელიც პროდუქტ ლისტ კომპონენტში. აუ, სულ დავამატე. ჩვენ და ngonichi ok katashmat ngonichi a subscription-it shemovitanot kargmet sinjeras gaoketot sida kras davibundeba data დავლოგოთ მეტი ჩვენი რეზალტი. ხო, დაგვიგონდა ყველანაირი რაც გვიდებოდა. კი, გავდავალე პროდუქტი დაბრუნდა. კარგი, მოდი უბრალოდ აქ აღავიწოლე კიდე და კარგი გამოვიყენოთ Bootstrap-ის პირდაპირ, რომ აი აქვს უკვე გამზადებული ეს. კარგი. პროდუქტ ლისტის კომპონენტში გავაკეთოთ ესეთი რაღაც. კარგი. ეს უნდა იყოს ng ოქში. აი, ეს ერთი ჩანსო კონკრეტულ ფილში. ა აი ჩვენ ng დავწერთ. აა, ოკაც. ტაიტლი იქნება. ოქში დავწერეთ ტაიტლი. კარგი. ალტენის გავწერეთ. აა, იმიჯს, კარგი, იმიჯს. აკაც იგივე URL-ი დავწერო? არა, URL-ი არა, მე ტაიტლი დავწერე. აა, აი თან ტაიტლი რო თორემე სახელი დაბეჭდოს. ეს ალტი ხო იქ დროს ასაკეთებს, რომ ანუ თუ ეს ფოტო ვერ იპოვ, ასე ვთქვათ, ან არ იყო ან რამე. ამ შემთხვევაში მიდის ალწერ, აი როგორც if-else-ია რა, ასე მარტივი შედარება რო გავაკეთო, რომ აა და ანუ აქ ბაგ შემთხვევაში თუ ფოტო არ ჩაიტვირთა, უბრალოდ დაბეჭდავს ამ აიტემის title-ს რა. მოდი. კარგი, მაგ შემთხვევაში როცა უთხრას ვიყენებთ, ეს ბრჭყალები შეგვიძლია დავშალოთ. აა, კარგი, შემდეგი დაგვჭა ეს aitegi, მე მგონი დაგვჭირდება, რომ კონკრეტულ აიტემზე გადავიდეთ და უბრალოდ ეს ჩავსვათ, მოდი. აა, აუ და ერთხელ ამას აღარ მოხსენ შეიძლება მაგრამ აი თემ description. აა. ნუ რატო წახდება. აა. დატას არ ვუტოლებ ჩვენ არაფერს და ასე აქნა მომი არც არაფერს არ დაგვიბრუნებს ეს. ძალიან კარგი. აი ნახე ფოტო ვერ იპოვა შესთანხმებული რაღაც და უბრალოდ ეს სახელი დაბეჭდა ორჯერ და მოდი ახლა ვნახოთ რა ფოტოს რატო ვერ პოულობს. აა, არასწორად გიწერია რა მიწერია. აი, უნდა იყოს. დიახ, ძალიან კარგი. კარგი, მოდი უბრალოდ ცოტა ლამაზი რო იყოს. ერთი დივი დავამატოთ ჩვენ აქ. ჩვენთან. რომელიც იქნება მთავარი. Chocolates.
და უბრალოდ ამას კარს დაუწეროთ, რომ მესამედი ადგილები დაიკიროთ სოფელში. კარგი, მოდი ფოტოსაც დაუწეროთ ჩვენ, რომ სამაჩი შეგვესწროთ. ინვაინერ ფოტო დავაშვებთ. დისპლეი ლოკია ინვაინერ ფოტოს. Photo inline login. Inline login. Okay. It cards to join the класси вроде вот. О, вот сюда дапучас. Карги, сану, ცოტა რთული სიტუაცია, იმიტომ რომ საერთოდ სხვადასხვა ზომის ფოტოები გვიბრუნდება ჩვენ რა და მაგიტო ესეთი არეულობა რა. ან ბლოკი ჩაგდა და ბექგრაუნდი დაიჭი. აა, ეგეც არის რომ მე უფრო დაამახინჯებს და ჩამოჭებს რა. აა, კარგი, უბრალოდ მოდი ახლა CSS-ს დროს ნუ დავკარგავთ, არა, ანუ გაფიქსით, ყველაფერს გავფიქსავთ. როგორ ჭირდებოდი CSS-ის ლექცია როგორც და უბრალოდ მოდი TypeScript-ზე გავამახვილოთ ყურადღება და მე მოგიბოდი შე დან CSS-ის გამო. აა, კარგი, მოდი შემდეგზე გადავიდეთ, რომ უნდა გამოდეს ყველა პროდუქტების სია დაყოფილი უნდა იყოს გვერდებად. ერთ გვერდზე უნდა ჩანდეს 8 პროდუქტი. კარგი. გვერდების დაყოფაში ესეთი რაღაც ხდება. აა, თითქოს რა გვერდით უნდა იყოს ეს დაყოფილი და უბრალოდ ფეიჯებში უნდა გადავცეთ რომელი გვერდი უნდა იყოს. აა, ეს ვაგე, ისეთ ეს არასწორად ჩავაგდე. აქ უნდა იყოს ეს, ნახე როგორი რაღაც გავაკეთეთ ახლა ლევანის როგორი უტერია, ნახე. აქ URL-ის პრობლემები უბრალოდ არის რომ არის page-ი, ანუ პირველი page-ი აქვს გამოყოფილი URL-ი და არის limit-ი 8. ეს როგორ რაღაცას აკეთებს? ახლა პრაქტიკაშიც გაჩვენებთ ახლა, ნახე. წავიდეთ service-ში, მოდი აა ეს get products მოდი დავტოვოთ, იმიტომ რომ შეიძლება დავჭირდეს. Get get მოდი product-ი დავარქვათ ამას, ესეთი რაღაც იყოს და ვირდება როგორი რაღაც ახლა აქ უნდა მივემატოთ პროდუქტს უბრალოდ ეს. ას პლუს ეს და კიდევა ეგეთი რაღაც რომ აქ page-ი უბრალოდ იყოს დინამიური, ანუ რომ იყოს შეცვლადი ასე რომ ვთქვა და მოდი დავაკეთოთ ამას page-ი. და აკაც ერთიანის მაგივრად დავწეროთ იგივე ჩანაწერი დოლარი და page. აჰა. ძალიან კარგი, მოდი limit-ი რა იყოს, როგორც ლევან მაგვითხრა დაგვიბარა. და ეგეთი რაღაც გავაკეთოთ ახლა ჩვენ, რომ product list component-ში ძამი TypeScript-ში გავაკეთოთ ესეთ რაღაც, რომ აქ get product-ის მაგივრად გამოვიძახოთ get შეიძლება პროექტი და აქ უნდა გადავწოთ ჩვენ page-ი. ამ შემთხვევაში თავი დამკვიდება, რომ პირველი ჩაიტვირთოს. კარგი, მოდი აბა ნახოთ ახლა აქ რა ხდება. კი, მხოლოდ 8 ცალი პროდუქტი ჩაგვეტვირთა. 5 რატო ორი ხდება? ანუ პრიორიტეტია. კარგი, მოდი იყოს მაგ CSS-ზე დავაკავოთ რომას ახლა. აა, კარგი. ახლა ეგეთი რაღაც გვჭირდება, რომ ანუ აქ 8-ზე მეტი არ გვიჩანს რა და ლევანს აქ როგორი რაღაც გაკეთებული აქ page 1 და limit-ი რო წერია. ნახე, ID-ს შეხედეთ ახლა, რომ აქ ID-ები ასე რომ ვთქვათ, არის 1-დან 8-მდე რა. მაგრამ როცა page-ის URL-ს შევცვლით 2-ზე
აი ცხრა უკვე არ ნახე page nation რა აქვს text გაკეთებული ასე და ანუ ჩვენ უნდა გავაკეთოთ იდეაში მოდი bootstrap მე მგონი აქ nation და უბრალოდ აა კოპირდოთ ეს და ჩავაგდოთ მოდი თავში ჩავაგდოთ რომ უბრალოდ ჩვენ ხოლოდ დაიწყეთ იმდა რომ გამოვიყენოთ ეს კარგი მოდი ახლა ეგეთი რაღაც გავაკეთოთ მე რომ გავაკეთოთ ფუნქცია change page. კარგი. Change page-ი უნდა იყოს ესეთი რაღაც, რომ უნდა იყოს მაგალითად რიცხვი, აი 1-დან 5-მდე თუნდაც და ეცამი როგორ რაღაც გავაკეთოთ ახლა ჩვენ აქ. რა რიცხვსაც გადავცემთ, რომ ის რიცხვი ჩასვას აქ. კარგი, მოდი აქ გავაკეთოთ number-ი. და უბრალოდ ეს გამოიძახოს. და აქ ერთის მაგივრად ჩავსვათ number-ი ჩვენ. კარგი, ეს გააკეთეთ როგორ რაღაცა. ხა ნახეთ, გადავიდეთ HTML-ში და ამ A tag-ებს გავუწეროთ ყველას ეს კლიკი. აჰ, მაგას ახსოვდა ფოტორე. უნდა იყოს. და აქ უკვე უნდა იყოს ეს previous აქტივდება ჩვენ არც next-ი და აქ უბრალოდ ჩავსვათ 1 2 და 3. და მოდი გავუშვათ ჯერ ჩვენი პროექტი რო ნორმალურად მუშაობს. აი. მიხვდით ახლა რაც გავაკეთე? კი. ნახე ახლა მე რა გავაკეთე არასწორად. ახლა ამ შემთხვევაში ნახე ჩვენ ხო არ ვიცით სინამდვილეში რამდენი დატა არის აქ რვებად დაყოფილი რა. ამ შემთხვევაში ერთი რაღაც შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ რომ სავარაუდოდ თემო არ ვიცი რამდენად სწორად ვამბობ, რომ ბექი გვეტყვის რამ შეიძლება რამდენად არის დაყოფილი რვებად, რომ რამდენი ფეიჯინეიშენი იყოს. აი სწორია. ანუ ნახე, აქ ხო დავწერე მე 3, მაგრამ სინამდვილეში ხო არ ვიცი აქ დამბუნდათ მაგალითად 28 ხარდი რა. მაგრამ ჩემი რვებად საბად დაყოფილი 28-ზე ნაკლები იყო და მაგ დაახლოებით 3-4 ფეიჯი 4 ხარდი დავკარგე რა. ანუ არ ვიცი და ანუ სტატიკურად დაწერი რა შემთხვევაში ძალიან ცუდი ვარიანტია რა. მაგ შემთხვევაში მე აი მაგალითად რამე API იქნება ცალკე ამისთვის გამოყოფილი კიდე რომელიც გვეტყვის რომ აი რამდენი ხარდი ასურავ მაგის და მიხედვით რაოდენობა დავბეჭდოთ ჩვენ აქ. ეს ვიტერია ჩვენ სტატიკურად ეს პროდუქტ ლისტები და ანუ არ ვიცი ცნობილში რამდენი დადაგვექნება და რამდენი page nation-ი დაგვჭირდება. აი ერთ-ერთ ვარიანტად იყო ესეთი რაღაცა რომ რას დაგვიბრუნდებოდა მაგის length-ი რა ანუ რაოდენობა გავეყო 8-ზე ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ლიმიტი გვაქვს რა, მაგრამ ამ შემთხვევაში ანუ ვიყო ცუდი ხერხი იმიზნით, რომ შეიძლება ძალიან დიდი რაოდენობის დატა წამოვიდეს და მაგ შემთხვევაში ანუ ძალიან დაუხრაშავთ ასე ვთქვა, საიც ანუ არ არის კარგი ხერხი მაგ შემთხვევაში. მე არის ესეთი solution-ი ასე ვთქვა, რომ ბექი გამოგვიგზავნის ცალკე მაგის count-ს რა. აი მაგალითად როცა ჩვენ აქ ლოგავთ ამას აი მე ასეთი მოკლედ ანუ დატა რო დაილოგება ამ შემთხვევაში დავლოგავთ, მან წამოყვება count-ი რაც იქნება და რითაც მივხვდებით რამდენია სინამდვილეში და ბექი გვეტყვის ამას ასე რომ ვთქვა. კარგი, მოდი გავაგრძელოთ ჩვენი დავალება. ნახლა ჩვენ ვიყავით ვიდივე უნდა ხდებოდეს პროდუქტების ძებნის გვერდზეც. კარგი, მოდი პროდუქტების ძებნის გვერდი გავაკეთოთ ახლა ჩვენ. კარგი, ცოტე დავიოდე სადღა. ჩვენ გვჭირდება პროდუქტ search-ი ახლა ჩავამატოთ საერთოდ ეს. პროდუქტ კლიკის მაგივრად პროდუქტ search-ი დავამატოთ. პროდუქტ კლიკი და პროდუქტ search-ი დაემატა. ისინი ორი მოტი გავთი შეტრობით აპროექტინჩი შევიდეთ და ყველაზე ჩიშებში კარგი. პროდუქტის მაგ პროდუქტს
search-ში და search component-ი ჩავწუთოთ აქ. შემდეგი უნდა ისეთ რაღაც რო ეს header-ში გავიტანოთ და ეს გვჭირდება აქ. Так, ну, то продукт search works. Так, ძალიან კარგი, კარგი. მოდი ახლა პროდუქტის search-ზე ვიმუშაოთ. ამ შემთხვევაში ნახოთ ჯერ რა უნდა გავაკეთოთ საერთოდ. ძებნა. ნახოთ გავხსნათ ეს ის. ნახეთ, ანუ URL-ში გაწერილი ესეთ რაღაც რო პროდუქტი და RQ და Intel-ი. ანუ ამ შემთხვევაში როგორც ვთქვია, Intel-ით აქვს მოძებნილი, Intel-ით აქვს მოძებნილი რა. ჩვენ და გავაკეთოთ ესეთი რაღაც. პირველ რიგში, ეს დავაკოპიროთ, რომ გამოვიყენოთ ჩვენ სერვისში. სერვისი შევქნათ. აქტივდება ჩვენ ახლა. ერთი და აქ ეს გავთიშოთ მე. Intel. ეს Intel-ი უნდა იყოს დინამიური. Intel უნდა იყოს ცვლადი და აქ უნდა იწორი. Search-ი უნდა იყოს აქ. კარგი, მოდი ახლა ეს გამოვიძახოთ ჩვენ ეს სერვისი. მოდი search-ი. ანუ მოდი search. აჰა, მოგოთ. Так, короче, всё, короче, давай матот, привет. Вот, короче, да. აბინავით ახლა ინტერ ჟამოვიდა 4 პროდუქტი 4 არის აკაც ოკეი, დაკავებული ნახო ხოლმე. კარგი, მოდი ახლა ჩვენ კიდევ ესეთი რაღაც, რომ აქ უნდა გქონდეს search-ი ჩვენ. პირველ რიგში დავამატოთ მოდი ბუტსტრაპის ფორმას მოვაკოპირებ ამას. სოს. აა, ვიდაპიცი. კარგი. ეს აქტივდება და აქტივდება მხოლოდ ერთი ჩასაწერი ველი, რომელიც იქნება search-ში. კარგი, მოდი ახლა გამოვიყენოთ ჩვენ Angular-ის ფორმები. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა შემოვიტანოთ ეს მოდულში. მოდული და active forms module. ძალიან კარგი. მერე გვჭირდება form group-ი, ანუ ეს form group-ი და ეს ასევე უნდა ავწეროთ TypeScript-ში. ანუ ეს form group-ი მიხვდეს რა ტიპის არის საერთოდ. ასე რომ ეს
ის მაგას. აგი. აა შემდეგ გვჭირდება ესეთი რაღაც, რომ ეს ფორმა უნდა შევქნათ ჩვენ ამ შემთხვევაში. აა დაგჭირდება კი ისევე აქ ფორმ გრუპი, რომ დავამატოთ. კი, რომელიც იქნება ფორმ ბილდერის ტიპის, დაახლოებით ძინით გამოვყოთ, რომ კარგი, მოდი გავაკეთოთ ესეთ რაღაც, ახლა რომ NGO unit-ზე ზის customer form-ი, რომელიც უდრის ამ ზის form group-ს, გავაკეთოთ ესეთი რაღაც, რომ აუწეროთ ახლა ეს ერთში, მოდი რომელიც იქნება თავიდან წარიე. კარგი, შემდეგ რაც გვჭირდება აქ არის, რომ ანუ ეს search-ი რომ უბრალოდ HTML-ში იპოვოს რა. და მაგის თუ გვჭირდება რომ ამ input-ს უბრალოდ on control name-ია, სწორად მაქვს კი search-ია. კარგი. search-ი მუშაობს, ესეთ არანაირ error-ი არ არის აქ. კარგი, ჩვენ ახლა რა გვჭირდება ამ შემთხვევაში? გვჭირდება რომ ანუ ყოველ შეცვლაზე მაგათ აქ რასაც დავწერთ, რომ წამოიღოს ახალი data. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა უყუროთ, ასე ვთქვათ, დაუსაბსკრაიბდეთ ამ ყოველი ჩაცატერიველის ყოველ ცვლილებას. კარგი, მოდი ესე ვქნათ, რომ ორჯერ ვიყენებთ უკვე და subscription-იც შემოვიტანოთ. დავამატოთ აქ. სამერკი ესე ვქნათ. ვარო subscription-ს ჩავამატებ აქ და import-შიც შემოვიდან RxJS-დან subscription-ს. აჰა, ძალიან კარგი. აქ რასაც აუსაბსკრაიბით, ჩვენ უბრალოდ გავაკეთეთ ესეთი რაღაცა, რომ ზის დაგამატებას გავაკეთოთ. აქ შემოთავაზებ subscription-ი და edit. დავამატოთ edit ფილი და ბოლოში ერთი ფილი დავამატოთ. კარგი, მოდი ჩვენ გავაკეთოთ ეგეთი რაღაც, ახლა რომ მეორე subscription-ი დავწეროთ აქ. ნახე როგორ რაღაცა გავაკეთეთ ახლა ჩვენ. მოიცა რაღაცა ვერ გავაკეთე. მემონის რაღაცა. ველიუ ჩენჯი გვჭირდება. ხო, ყველა ამის ცვლილება. ეს რატო მეწესდეთ. так, на ах, უბრალოდ ესეთი რაღაც დავაკეთოთ, ხო? ველიუ დავიკეთე. ძალიან კარგი. მოდი ახლა ესეთ რაღაც გავაკეთოთ, რომ ეს subscription-ი გავიტანოთ ცალკე ფუნქციაში. რომ ანუ სავარაუდოდ ანუ ამ ანუ ყოველ ცვლილებაზე ჩვენ ამის გამოძახება დაგვჭირდება თავიდან, რომ აქ ყოველი ჩაწერილი 100 იქნება თუ რაც იქნება, მაგისთან მიხედვით გავიფილტროს data. კარგი, მოდი ესეთ რაღაცა ვნახოთ, რომ get უბრალოდ ის იყოს. აურაქი ამას. პროდუქტი ხო, get. აი, ესეთი რაღაც. აქ ველიუ და ჭირდება ჩვენ. და ეგეთი რაღაც გავაკეთეთ, რომ აა, აქ ის ნაბურა ხო.
ძალიან კარგი. მოდი აქ უბრალოდ შევამოწმოთ ეს ველიუ რას აბრუნებს. ოვერი ჩვენ ჩანაწერს ვიბრუნებს აქ. ძალიან კარგი, ანუ ჩვენ ზუსტად ამით გვჭირდება, რასაც აქ ჩავწერთ, რომ ამით გაიფილტროს ჩვენი data. კარგი, მოდი აქ კონსოლ ლოგის მაგივრად მოდი ახლა გამოვიძახოთ ეს ფუნქცია. Specially get products და აქ ჭირდება ამას ეს value. აჰა. ვიდეო რატომ მოქვს? აა, მიცავს search-ში მოკლეა მომ. ბოლოს და რომ შედავწეროთ. ნუ ახლა ვიმუშავოთ. აჰა. ეკლა. აჰა, 4 წელ დაგვიბრუნა. კარგი, მოდი, დავბეჭდოთ ახლა ეს data ჩვენ, რომ თავიდანვე გვიჩანდეს და ანუ გამოვიდოთ ახლა sub console log-ში გამოდის, მაგრამ ეს ფორმა არჩენდა, ის გამოვაკოპირებ მოდი ამ HTML-ს, რაც წეხან დავწერე აქ. უბრალოდ თავიდან არ უწერო. აი ერთი წუთის ისეთი რაღაც სიმდოთ რომ ნიჭი მომიტოსა მოდი ეს ხალიერი ველიუ გადაწყვეტ. პროცესი წარმოვიდოთ პროვი აღხეთ საწამ. კარგი, ნახე ახლა ჩვენ როგორ სიტუაცია გვაქვს. სანამ რამეს არ ჩავწერთ აქ, მანამდე ეს data საერთოდ არ მოვის, ასე ვთქვათ, არის ცარიელი. მოდი გავაკეთოთ ესეთ რაღაც და მე მგონი სწორი იქნება, რომ თავიდან გამოვიძახოთ მთლიანი data რაც არის და მერე ამის შეცვლაზე გავფილტროთ. კარგი, მოდი ეგეთ რაღაც გავაკეთოთ ახლა. აქ ჩვენ გამოვიძახოთ ngonimize დავუმატოთ ის კერპილი subscription. ეს ეს get products ეს გვიბრუნებს ყველა ყველა იმას რა ქვია products. Yes. აი მოდი უბრალოდ დავლოგოთ ეს ოსტორად ვაკეთებთ. კი, 28-ი დავაკეთე. კარგი, მოდი ესეთი რაღაც გავაკეთოთ ახლა, რომ აქ ეს ის და დავუტოვოთ results. აა value change-ზე. და
მონი ერეპორტი და უბრალოდ თავიდან ცარიელს გავუტოვოთ, რომ გაწმინდოს ასე ვთქვი. აჰა, ყველა დაბრუნდა და მოდი ნახავთ თუ სწორად დავწეროთ. აჰა, შენი. აა, მიხვით ახლა რა გავაკეთე? თუ ახსნა თავიდან რა წავალოთ. კიდე შეგებია. და გიორგი შენც გაიგე, თუ არ გაიგე არ მოგერდოს მითხარი სამდენ დაუჯერავ ხმ თავიდან. გასულია, გავიდა, უნდა გავიდე და ვაფშე გავიდა? აჰა, ალბათ ბოლოს ჩაუჯდება და გადავურის რა. კარგი. აა მე მგონი ჩვენ ახლა რაც დაგვრჩა აქ არის რომ დეტალური გვერდი გავხსნათ. აა პროდუქტებია გამოტანეს, პროდუქტება დაყოფაც გავაკეთეთ, ძებნაც გავაკეთეთ და კონკრეტული პროდუქტი დაგვრჩა ახლა. უნდა გავუშვათ კონკრეტულ ID-ზე. კარგი. მოდი პირველ რიგში შევქნათ ახალი კომპონენტი. Product detail. Და router მოდულშიც დავამატოთ ეს ჩვენი gigabit. Detail. Component. Так, მოდი header-ი დაგვიგდება, რომ აა სერჩის აა აა ხედერში არ დაგვჭირდება ისინი, რომ კონკრეტულ აა item-ზე დაჭერისას უნდა მოხდეს ეს აა კონკრეტულ page-ზე გადასვლა. ამ შემთხვევაში ჩვენ ეს არასწორად ჩავწერი ახლა. უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაც, რომ აქ უნდა იყოს ID dynamium. კარგი, მიცა. სლეში არ გქვია. პროდუქტი ხო? ამის წინ ხო? კარგი, ჩვენ ახლა ამით შევჭიდება პირველ რიგში, რომ router links გავატანოთ, ასე რომ ვთქვათ, ამ item-ის ID და ამ item-ის ID-ით მერე დაუბეჭდოთ უკვე კონკრეტული კარდი, ასე რომ ვთქვათ, პროდუქტი რა. მოდი ახლა დავიწყოთ თავიდან გიორში ID გავაკეთეთ და ახლა გვჭირდება შემდეგი რაღა. სამი ის ბათონიანი ის ქონდა მე მგონი თავარ გვერდზე, არა product list-ში. აი go to somewhere. აი გამოვიყენოთ ჩვენ და სასიკეთოთ ეს რაღაც. აი მოდი product list-ში შევიდეთ ახლა და გავუკეთოთ ესეთი რაღაც ამას. router link-ი. აი სამი მოდულში როგორ გავაკეთე, არის product detail-ი და მეორე ID. აი ეს გავაკეთოთ და აქ გვქონთ სონაერი ჩანაწერი იქნება. აქ მოძიმე და უნდა იყოს ამ ng4-ით მათ item ID. ლი ID. კარგი, ნახოთ ახლა ეს როგორ მუშაობს. კარგი. ოპა. ვერა შევიდეთ details რაღაც რაღაც დავწეროთ არასწორად 1-3 detail რომ ძიმერათ ID არა თუ აქ არა უნდა შოში უნდა მეგრას შეშოთ ბოლოს მე ძიმერას არა 1-3 მაგ ანუ აქ ჩაამატა რაღაც ამ პროცენტი და რაღაც ჩაამატა შოში product detail ეს პროცენტი 20 item ID. აა ID არ არის რიცხვი, მაგრამ ერთ. რა გადაიცემა ის? item ID. რა დავწერე? item ID და მოდი ეს data შევამოწმოს. აა просто разберёшь, что я вообще не знаю.
Flash-ta uitară este. Ai găsit. Ara, pe care este în care este. Nu la care este, mă îndă dacă ure pe care așa lui. Anu, flash-ta uitară este. Așa la vide care ne-am dat sna, așa? Anu, poate ara pe care și dată are flash-i, așa la egrat pe care așa la oferi. Așa a fost în. Așa, în ceasui. Mă îndă zi mea uitară. Da, în basta au fost în margine în care. Păi, vă stai. Ce ne mai o trei ai de zi? Da, mă fi asta, da, da, uite, ce ne mai Так, он там куда-то детейл еще ехала, а вот вот это то, что ты рабец. То, первое решение, придеба Амис ID, Ромалицун дам, он вот роут эридан, да? Շեմողությանը կա ռողութի նոմեց ակտիվեիտ ռողութիս կաղաքեցը պեսետի իրաղացրով որորեքի նախոտ ես մոդիս թուարակ ես այդի չույն իրաց կաղաքզան է թիկ այդ ես կաղլով էտ Paramatul ăla. Parans. Ok, sorry. Dau logo pe Paris. Mă gândi de idea. Dacă nu de la este tira văd că o atât hotro, uzalog, es, oia nu poți, dar as, Ինչպես նաև ոս նամբերի ոս ասրա ուղղոտ ոս նաև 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 Ուրի հիմները ուղափողը։ Կարգի։ Հավակրկ ես է տրախացրով կետ պրոդուկտի, անով կոնկրետուլի պրոդուկտի բորդուկտես։ Ամշախորջի սերջիս մատուրը կենախտի դեղա ID, դա պրախտիրով։ Բեզ URLs, ակ ID նամիը մատոստա, Հառուկջի դեղա առանայրի շուղա դամատեղվորի ռոգոց մախսոս։ Ահ, սլեշը գրիպերեցան, սլեշը տանանտեղ սլեշը։ Այդ շեմ դեղ, մոտի եխլա ես նախը թաբան, շեմ ավի դանսչենի սերիսին։ Ահ, ծինյունակը Great service, analizik neba product services. A, analizik neba product services. Service. Ok, ima get product in. Right. Արգ, ախլավ չեն ամ պրոդուկտ սերույս չատոտ է ուլի այդիկ, չիրտեպարով
ან იდეაში ეს უბრალოდ წერია და კიდევა რომ აქედან ეს ID რომელიც ეხან დამოვიღეთ snapshot-დან ამოფასოთ რაუტერიდან აქ ჩავაწოთ და უბრალოდ აქ ID ჩავუშვათ რა ეს და წესით ახლა უნდა დავიბრუნოს ეს ფლიანი კონკრეტული ერთი page. აი სადარი ტესტი მოდი ეს შევავდეთ რო აი შვენივად დაგვიბრუნა. მოდი მოვაკოპირებ ისე როგორც ამ შემთხვევაში ng4 აღარ დაგვჭირდება ჩვენ იმიტომ რომ ანუ ერთი ის არის მხოლოდ რა პროდუქტი და ng4-ი გადავლა არ დაგვჭირდება. უბრალოდ ეგეთი რაღაც გავაკეთოთ რომ აიყოს data რაღაც data data ეს რეზალტი გავუტოლოთ. так html და რედაქტიროთ მოდი და ამ შემთხვევაში ng4 აღარ გვჭირდება ჩვენ და item-ის მაგურად დავწეროთ data აი მუშაობს პროგრამი არ იჩა. item does not exist. სადღაც დაგვთა item. აი. აჰა, ჩვენი ვახ image of undefined. ეს ასე დავწეროთ ხება. ნახეთ ეს კითხვის ნიშნები რაც აკეთებს ახლა. აქ უბრალოდ ერორი მოდის ხოლმე ამ შემთხვევაში და ეს ერორი რომ გაქრეს ანუ ეს კითხვის ნიშნები დაუტეროთ წინ. ორგან გამოიჩენთ ჩვენს აი, მოდი გადავიდეთ უკან ჩვენ. გადავიდეთ რომელი? აჰა. ყველა მე. ეს სიმბოლოთ რაღაც ქვია ხო? აკეთებს გოუთ 3-ია და მოდი აქ გოუთ 3-ი არის მაგივრად დავამატოთ ეგეთ რაღაც გოუბექი იყოს რომ უკან გადასვლა შევძლოთ უბრალოდ ლისტი რომ ამას მოხსოს საიდანაც გადმოვიდეთ продукти тейлში უნდა იყოს გადაწყვეტა და ეს აა ეს პრო ამ ერორი იყო რა ამის მომენტამდე კი ანუ ამ ერორი იყო რა აქ მეწერა ისევე როუტერინგი ზღაბად თითქმის ასე ვთქვათ მაუხეშა თავის თავზე რედაირექტებდა უბრალოდ მოკოპირებულის გამო რა და მაგითო გვიწერდა რომ აუტლეტის პრობლემა იყო. აა კარგი ჯამ HTML-ზე ლამაზი არ არის, მაგრამ
არასწირდება TypeScript-ი მაგის არც. კარგი, მე ეს თუ გავაკეთეთ ახლა ყველა თავ გვერდზე უნდა ჩანდეს ბოლო დამატებულად პროდუქტი ეს გავაკეთეთ. პროდუქტების გვერდზე უნდა გამოდიოდეს ყველა პროდუქტი, პროდუქტების სია დაყოფილი უნდა იყოს გვერდზე და ერთ გვერდზე უნდა ჩანდეს სხვა პროდუქტი, ესეც გავაკეთეთ. იგი უნდა ხდებოდეს პროდუქტების ძების გვერდზე. მე მგონი ესეც გავაკეთეთ. Okay. Product search. Так, შემდეგ კონკრეტული პროდუქტის გვერდზე უნდა ჩანდეს ამ პროდუქტის დეტალური ინფორმაცია, სახელი, აღწერა, ფასი, სურათი და გამყიდველი. Интересно. Каталог გვერდზე შევიდა და დამატებითი დატა აქვს, მე მგონი დამატებით მოყვება კიდე რაღაცები დეტალურ გვერდზე როგორც მივხვდი. აი, მოდი ნახოთ აბა დავლოგოთ რა მოდის აქ დეტეილში. რა ვიმოთ. მე გვაქვს ტაიტლი, რაღაც description-ი, აი price-ი და seller-ი. უბრალოდ ესეთ რაღაც დაგჭირდება ამ შემთხვევაში, წამი შევხედო description-ი იმია price და seller-ის დაამატება დაგჭირდება მხოლოდ ამ შემთხვევაში, კი. უბრალოდ ესეთ რაღაც იქნება, რომ აქ პირდაპირ ასანს როგორ უხეშად დავამატებ. და აი ო price. მე ისი ასევე იყო seller. წერტილი მაგრია. ამას პრაიზი ხომ მუშავს არა? სულ სწორად მიწერი. აი, price-ის გამოგვივიდა და seller-იც მოაკოპირებ და არ შეგეშალოს, მოდი. ანა. ვენდელია სერვერი ხმერი. კი. ო. გასწორებეთ. აჰა, ვენგერია ამ seller-ი. აჰა, ძალიან კარგი. მუშაობს. შემდეგ. ვწერო კასოსთან კი. პროდუქტების გვერდზე ასევე უნდა ჩანდეს ამ პროდუქტის განხილვები. განხილვები დამატებული მხოლოდ პირველ და მეორე ID ან პროდუქტებზე. თქო, ნახე როგორ რაღაც წერია ორი წუთი დაგვეხმარე. განხილვაზე რა, პროდუქტების გვერდზე ასევე უნდა ჩანდეს ამ პროდუქტის განხილვები. განხილვები დამატებული პირველ და მეორე ID-ან პროდუქტებზე. ნახე, რაღაც დამატებით ID აქვს კიდე რა. აი ეს ID, რომელიც პროდუქტ ID და არის 1 და 0-მდე რა. ან 1-იანია, ნახე აგროფში და ან 2-იანი. აი, ჩაოლებრივ დეიტაში არსად არ უწერია ეს პროდუქტ ID, საიდან უნდა ამოვიდეს. რა, ეს კომენტარებია. პირველი და მეორე პროდუქტის. ანუ როგორ დავაკეთე ამ შემთხვევაში? ანუ პირველი და მეორე პროდუქტი მათ ჩაგეტვირთება, ანუ ყველა ნებისმიერ იმაზე, მაგზავნი მაგ რეკვესტს. აჰა. უნდა კომენტარები, რომელიც დაგიბრუნდება ლისტი იმაში და ბიჭო კომენტარები, და შენში დაწერო კომენტარები არ არის, ან რივიუები არ არის. აჰა. ასეთია. ანუ ყველა დეტალურ გვერდზე შეცვლის დროს ID ხო ID გჭირდება მაგრამ ხე რივიუების პროდუქტი ID. ხო, გაგზავნი მაგაიძე რეკვესტს, თუ დაგიბრუნდება ლისტი და ბეჭდა ამ ტემპლეითს, თუ არ დაგიბრუნდება დაწერო no reviews. კაი, მოდი რივიუს ჩავამატოთ ახლა ჩვენ.
კონტი კაუტი შოკერი ძალიან დიდი მაქვს გახსნილი. ეს კაუტი შოს არ სადაც ის არ ფიქება და გადავიდეთ ეს ჭირა ფიქება ჩვენ დეტეილი. ეგრე რა ხდება? მოდი. მოდი მოდი. კარგი. მოდი ეს ეს იყო კი. და დავამატოთ პროდუქტ სერვისებში ახლა ეს ეს როგორ არის განსხვავებული ახლა ჩვენაცოთ. უბრალოდ პროდუქტამდე იგივე და ციფრი იქნება დინამიური და რევიუ იქნება ჩვეულებრივი. ეს აქ ჯერდება აი და ეს პოინტი დავშალოთ და სულში ჩიდება. კარგი, დეტალურად გვეთი ახლა ჩვენ ეს ასელოგი დავშალოთ. ну на вот как бы не ставлю тут так сейчас супер вот здесь на первом фото сарили ID но это ро у нас ID аракс 1.2 миллион хотя ага в этом случае модис 6 цель თემა რესტორნად ინტერიერი არა მე. ID-ით მომალთა ეს ID-ზე 6 რაღაც მომიშნა. ხო, თორნიკე რივიუ 6 ადამიანის რივიუ 6. აა, ხო, გასაგებია კი იმ ერთი კომენტარი. ძალიან კარგი, კი მივხვდი ყველაფერს, მანამდე ცოტა ვეგმირთი, სანამ ორსამით რა. კი, კარგი, მოდი ახლა უგავოთ აქ რივიუს ის დავამატოთ. აა, ბუთს რა შეკნივ ახლა გადავხიტოთ. აი, ჩვენ მოდი ეს კიდევ მოვაკეთოთ, რომ ტექსტი კიდევა ჩვენ ხოლოდ. და დავამატოთ ტექსტი რაღაც. როგორც თვითონ. ნუ ახლა პირველ რიგში ეს რივიუს დატა. გავუტოლებ ამას ამ რეზულტს. ის გამოიწვია ესე თუ რაღაცა ამ ლიტებზე გამოვიდეს ng4-ი. და აქ უბრალოდ აი თემ დოქი. აა, კიდევ თავა. აი, ჩენი. დიდი თოდა დიდი რივიუ კი არის, მაგრამ კონკრეტულ ხო, ეხლა რომელზე ზარ არის? ხო, ახლა შევამოწმოთ მოდი. ხო, თუ ეს არ არის, მაგ შემთხვევაში ა მოდი პირდაპირ აქედანში. აქედანაც ხო შემიძლია რომ უბრალოდ ng-ი აქ დავუწერო და მოში თუ არა და სხვა რაღაც ჩავწერთ. თორე იქნება ეგრეც. შეგვიძლია. თუ TypeScript შეჯობია რომ გავაკეთო იქ. ანუ loading-ის ეფექტს რა. აი ჯერ გააკეთე ეგრე და მერე მივარქი თამდე რა პრობლემაა. კარგი. მოდი ესეთი რაღაც გავაკეთო. Length შევუმოწოთ 0-ი. კი. აი ჩემ ორგანიზს. აა, კი. ეს ლაინ ტემპლეტს თორე არ გამოსწრება. აა.
I think I reviewed that early simulation. Sorry, outside of this age is დივით დევიც აღარ არის ანუ ngif-ის ის მაგათ ახალამდე ახლა შეკვეში ახლა მოდი გავაკეთოთ მოდი ეს მოვაკოპიროთ უბრალოდ აქ არც ngif-ით გადავულით და მხოლოდ გვექნება ტექსტი მოდი ესეთი რაღაც გქონდეს და ეს ეს გავაკეთოთ უბრალოდ სპანი ჩავხვდა და ციფრად გამოვაჩინოთ რაღაც შეცამჩნევი რო იყოს აა ტექსტ ngif-ია ისე რაღაც მოხდეს და პირიქით გავაკეთოთ ეს, რომ როდესაც data length-ი არ არის, მაშინ გამოჩნდეს. Right, there is no review. პირველი item-ის შემთხვევაში დაგადარი, ისე და კარგი. მოდი ახლა მეორე TypeScript-ის მხარესაც გავაკეთოთ. იქ მაგას დავწერთ ერთი სლაიდის დამატება review length-ი რომელიც თავიდან მოდი იყოს false-ი false და შევამოწოთ ესეთი რაღაც if data integers true else-ის შემთხვევაში false-ი გავხატოთ ეს მოდი უბრალოდ ისეთი რაღაც გავაკეთოთ და ეს დავიროკოთ ჯიონი მიწ. აა, ძინი მეტია საკუთარ რობოტ შეხედა. И он хоть хорошо сейчас false да вот а вот это просто хорошо это вот вот сейчас так вот я хочу ещё вот вот а, моди SSH რაღაც უნდა გამეკეთებინა თუ ნატო უბრის ნოლს. ის და პირ HTML-ს დავწერე. ნიკი ან ნოლზე. და ფოლს. დავიმა ხალხი. ორ ფოშ ფოს დაგამოვიდნენ. ერთი შეხედე. რესპონსი. ეს მომიჯოდა. აი ერთი. დაგმეჭერა ჩემს გალია.
ახლა სამოდის მომეწერა საფქოს. ასმიჩა დავგუნახავში იმდრო ნოლს არ უდრის. და მაინც ნოლზე დავგუნა. და ფოლს დაგიბნოს როცა პირველზე არ შეხო. ამ შემთხვევაში ხო ნოლია, იმიტომ რომ არ მოდის საერთოდ. რესპონსი აგიბნოს ვერ აიღებდა. ბლენდს გამოწევ ნახე. ანუ რესპონსი არ რეინოს. მისი თუ უდრის ნოლს ამ თეორიაში ამ შემთხვევაში. და პირობაში იქ აგიწერია ტემპლეიტი როგორ ასე ნახე. არა, პლანტებში არ მიზე უბრალოდ ლოგა ვაკრო, ეს რევიუ დატა თუ და ეს ძალიან რევიუ დატასო მიანიჭება გოერაიდი ამოხდება ბოლოს. ანუ რესტოსი მიანიჭება ყველა შემთხვევაში. სხვა პროპერტი უნდა შემოიტანო. ვაჩეკი. აა, ეს ანუ ეს შევქმენდა, ეს აა შემეჩალა უბრალოდ. სხვა რაღაცას ვანიჭებ. და ტემპლეიტი შევუწერე. კი, კი. კარგი, ახლა ახ შევამოწმოთ ტემპლეიტში. უბრალოდ ეს ეცა მოვაკოპირებ მას, რომ შემიშავოს ისე data links რო ანდექსის აა ესეც და და განსხვავება რა იქნებოდა თემამაც შორს ახლა. ანუ ტემპლეიტსა და ამ შორს რა გავაკეთებ. ახლა loading-ს აკეთე, სანამ მაგალითად review-ი ჩაკეთებ. აა და loading-ს გავაკეთებ ეგრე. კი. აჰა. კი loading-ს გავაკეთებ. და არა, ის არ გავაკეთებ, კაცო მოურჩით დღეს.